ქალაქს ჟალათი მოადგა ერთხელ ოქროს და სისხლის ნაზავით მთვრალი. მე მოიხედა და სასამართლოს მოედანს უმალ დაადგა თვალი. იქ წამოჭიმა მან სახრჩობელა არც ისე დიდი უბრალო ფორმის. შენობის კარზე უფრო ვიწრო და სიმაღლეშიაც სულ მომცრო ზომის. ნეტა ვინაა ბოროტმოქმედი, რა დააშავა ან და რა ელის. გაგველვებდა ხანდახან ფიქრი და იმსახურა ალბათ სასჯელი. თუმცა ვიყავით ჩვენ უცოდველნი, შიშით ვუცქერდით მის მზაკვარ მზერას. და ბოლოს ერთმა შეჰბედა მხოლოდ ვისთვის დაიდგა ეს სახრჩობელა. უცებ თვალებში ღიმი გაუკრთა და უცნაური რამე წარმოსთქვა. მემსახურები ერთგულად თუ კი დაიმსახურო ეგება თოკი. ხელი დაადო კაცს უცხო ჯური, სამოირჩია ვიღაცა მწირი და ყველა მშვებითა მოისუნთქა, რაში გვანაღლებს ჩვენ სხვისი ჭირი. აღარ იქნება აქ ეშაფოტი, გაგვითენდება ხვალ დილა მშვიდი. ჩვენც დავივიწყეთ ეს მძიმე დღე და ხმა არ გავიღეთ ჯალათის რიდით. აი გათენდა ზეცა განათდა ქუჩებს და სახლებს მზემს ტყორცნა სხივი და მოედანზეც უმალ გამოჩნდა იმ სახრჩობელას შავბნელი ჩრდილი. ჯალათიც იქვე ჩამომჯდარიყო და ხელში ბაწარს ათამაშებდა. თვალებში სუსხით გაყინულ სახით გამომვლელ საკვირდებოდა. ხალხმა შესძახა: ჯალათო, გითხარ, ხომ დაისაჯა ის უცხო მწირი? მერე დავდუმდით, გაოგნებული ეს სახრჩობელა არ იყო მისთვის. გონიათ ასე გავირჯებოდი ჩამოსახრჩობად მე ერთი კაცის და გულიანად გადიხარხარა მხოლოდ მოვსინჯე სიმტკიცე ბაწრის. უცებ გაისმა: მკვლელო, სადისტო, ჩვენ არა გვყვებით ბინძურ თამაში. ჯალათი მყისვე მის გვერდით გაჩნდა ბოროტმოქმედი შენ ხარ დამქაში. ხელი დაადო მხარზეა მთავხეთს, ხალხი გაშეშდა გაქვავდა შიშით. ვერ ვინ შეჰბედა შეკამათება და გაიყურსა ჯალათის რიდით. იმ ღამეს მოხდა უცნაური რამ, ხე გაიჟღინთა სისხლით და ცრემლით. ძირში ჩავიდა, ქვემოთ გაჟონა და სახრჩობელამ გაიდგა ფესვი. ეს ნაგებობა არ ჰგავდა ძველსას. სულ აღარ იყო უბრალო ფორმის, სამსჯავროს კარზე უფრო ფართო და სიგრძე სიგანეც ვეება ზომის. მესამე მსხვერპლი ჯალათის სიტყვით ათეისტია, ვიღაც ურჯულო. ვინთან აუგრძნობს ასეთ არაკაცს, აბა ვინ არის კიდევ ურწმუნო. ეს იყო შენი მოსამსახურე, საშიშროება ჩვენ აღარ გველის და ჩაიცინა ჯალათმა ჩუმად, მხოლოდ სიმყარე მოუსინჯე ძელის. მეოთხე ვიღაც ჩავშავი კაცი უშნოდ მღეროდა ალბათ უქნარა. მისი სიმღერა არ მოეწონა, არ შეისმინა მისი მუდარა. მერე მეხუთეს მეექვსე მოჰყვა, იმედით ვფიქრობთ, ბოლოა ალბათ. მაგრამ ჯალათმა ჩაიქირქირა, ძელზე ბაწარი მოვარგე კარგად. ბოლოს დავდუმდით, ხმას არ ვიღებდით, დღეს დღე მოჰყვება და ღამეს ღამე. და სახრჩობელამ სასამართლოს წინ თავის სიდიდით დაფარა არე. დაცლილ ქუჩებში მოულოდნელად ჩემი სახელი გაისმა მკვეთრად. მე მოვიხედე ვერავინ უნახე სახრჩობელას წინ მომდევნო მსხვერპლად. ალბათ ვჭირდები რომ შევეშველო ამ ეშაფოტის ჩამოსაშლელად და ამ იმედით მე გავემართე ჯალათისაკენ დასახმარებლად. ქუჩამ დუმარეთ ჩამოვიარე, მიუახლოვდი მოედანს ჩუმად. მან გამიღემა ხელში ეჭირა გამზადებული ბაწარი ყულფად. ყულფი შეაგდო და ჩამოკიდა ცოტა მოქა ჩამოსინჯა ძელი. მერე ღიმილით გამოიხედა მხარზე დამადო მსახვრალი ხელი. შენ მომატყუე ჯალათო, უყვირი ეს სახრჩობელა ჩემთვის არ არის. მოსამსახურე მე არ ვარ შენი, ეს ხომ ხრიკია შენი მზაკვარი. შუშის თვალებში ღიმილი გაკრთა, ასე ფიქრობდი თურმე აქამდე. მე შენ სიმართლე გითხარი, მხოლოდ ეს სახრჩობელა შენთვის ავაგე. ვინ მემსახურა ასე ერთგულად, ვინ მიყურებდა ლაჩრულ იმედით და სად არიან ვინც ახლა შენთვის ხმას გაიღებდა სულაც მცირედით. მოკვდნენ ჩურჩულით წავილუღლუღე. მოკლეს ჯალათმა ჩაურთო ავად. აქამდე მხოლოდ ისინი ვხოცე, რისი უფლებაც შენ მომეც თავად. იმ ძელის ქვემოთ მზეს რომ ჩრდილავდა, ვერ დავინახე კაცი ვერც ერთი. ჯალათმა ყულფი რომ ჩამომაცვა, არ ვინ შესძახა ჩემთვის შეჩერდი.